მაღაზიაში ვიყავით ყველა თანამშრომელი და მე. სრულიად მოულოდნელი და წამოვიდა სასაწყობო ფართიდან დაკვამლიანება ძლიერი. იქამდე ვერც ხაც შევედით, იმდენად ძლიერი იყო, გამოვედით გარეთ, გამოიძახეთ სახანძრო და აი რასაც ხედავთ ეს სიტუაცია. შიგნით რა ხდება არ ვიცი. რამოდენიმე ათეული, ათასი იქნება ზარალი. იმიტომ რომ ის მხარე, რასაც ეცხლი წაეკიდა და ხანძარი იყო და სადაც დაკვამლიანება იყო, ფაქტიურად ის პროდუქცია მთლიანად განადგურებულია.